საარჩევნო სიისა და სლოგანის პრეზენტაციას გამართავს ეროვნული დემოკრატიული პარტია ღონისძიება ბაზალეთის სასტუმრო კომპლექსში გამართება ეროვნული დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ რომ გუშინდელ შეხვედრაზე პარტიის საარჩევნო სტრატეგიის სლოგანისა და საარჩევნო სიის საბოლოო სახით ჩამოყალიბება მოხდა დასახელდა დეპუტატობის მაჟორიტარი კანდიდატები ქვეყნის სხვადასხვა საარჩევნო ოლქში შემუშავდა სამოქმედო გეგმა თითოეული რეგიონის მიხედვით ასევე განისაზღვრა მოსახლეობასთან შეხვედრების გრაფიკი